დღეიდან ქვეყანაში სახელმწიფო დაზღვევის ახალი პროგრამა მოქმედდება. ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა ჯანდაცვის სამინისტროში სპეციალური თათბირი გამართა, რომელსაც სადაზღვევო კომპანიების წამყვანი კლინიკებისა და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მერაბიშვილის განცხადებით, კლინიკებს მიაკითხავს ბევრი ისეთი ადამიანი, რომელიც ფინანსური პრობლემების გამო ექიმთან რამდენიმე წელი არ ყოფილა. შეიხსენებს, დღეიდან სახელმწიფო დამატებით აზღვევს ყველა ასაკის პენსიონერს, 5 წლის ჩათვლით ასაკის ყველა ბავშვს, ყველა სტუდენტს მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ყველა პირსა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ყველა ბავშვს, ჯამში დაახლოებით მილიონ ადამიანს. როგორც სატელეფონო, ისე დალაშებს მათი დაზღვევა. ჩემი ინფორმაცია ძალიან ბევრ პენსიონერს წლების განმავლობაში შეიძლება 5, 10, 15 წელიწადი არ ქონდა საშუალება მიემართა სამანტყოფოებში, მიემართა პოლიკლინიკებში, მიიღო სამედიცინო მომსახურება, ამიტომ ბევრი ეს ადამიანი ელოდებოდა ამ დღეს, რამაც შეიძლება გამოიწვიოს გარკვეული რიგები. მე მესმის, რომ ეს არის ძალიან რთული ამოცანა, ამიტომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ შევამსუბუქოთ ჩვენი მოქალაქეების პრობლემები და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს დიდი ტალღა გადავიტანოთ უმკეუნეულოდ. ჩვენ გვესმის, რომ სადაზღვევო კომპანიების წეს არის დიდი გამოწვევა და ჩვენ მზადდა ვართ ნებისმიერი ტიპის დახმარება, რომ თქვენ გჭირდებათ, ეს დახმარება გაგიწიოთ. ჩვენ მოვამზადეთ ტრენინგების მეშვეობით დაახლოებით 300-ზე მეტი მონიტორი, რომელიც განთავსდება ყველა პოლიკლინიკაში, ყველა საავადმყოფოში, იმისათვის რომ თუკი წარმოიშობა რიგები და იქნება ნაკადები, ეს ნაკადები მართოთ და არა მარტო რიგები მართოთ, არამედ მოქალაქეებს, ახლადდაზღვეულებს აუხსნათ, რას ფარავს პოლიცია, როგორ შეუძლიათ მიიღონ მომსახურება.